ახალი ოქსე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღამომში დობის გლობალ ტივის სატელიტური თებშების დაყადაღების შემდეგ ხელისუფლებამ იმ ადამიანების ტერორი დაიწყო, ვისაც კომპანიამ ანტენები დაუმონტაჟა. ზესტაფონში მეოთხე საბავშვო ბაღის დამლაგებელს ანა ჩინჩალაძეს მუნიციპალიტეტის თანამშრომლების სატელიტური ანტენის დათმის გამო სამსახურიდან გათავისუფლებით და 600 ლარიანი ჯარიმით დაემუხნენ. ჩინჩალაძე ამბობს, რომ მასთან ზესტაფონის მუნიციპალიტეტის თანამშრომელი მადონა სახელაშვილი უცნობ პირთან ერთად მივიდა და ანტენის მოხსნა მოთხოვა. გამგეობის თანამშრომელი მომხდარს უარყოფს. გამომიყვანეს სამუშაო დღიდან და მითხრეს, რომ აი ეს ანტენა უნდა ჩამოიღოთო, თორემ მოვლიანო, ჯარიმას მოგცემენო, სამსახურიდან მოხსნიანო, 600 ლარიანი ჯარიმაც მოგი. არა, არა, მსგავსი ფაქტი მე არ მქონია. გენაცვალე მიბზანდით მას. არა, არა, გენაცვალე ვერ გეტყვით, მსგავსი ფაქტი მე არ მქონია, არ ვიცი, ვერ გეტყვი ვერაფერს. საერთოდ მასეთი რაღაცა პირველად მესმისდა, აგდით რო ინფორმაცია და გადაამოწმეთ. ანალოგიური ზეწოლა გურიაში გლობალ ტივის აბონენტი ციალა სიხარულიძე და მისი მეზობელი სამართალდამცველებმა საკუთარი სახლიდან დილის 11 საათზე გამოიყვანეს და უკან მხოლოდ 7 საათის გასვლის შემდეგ დააბრუნეს. როგორც სიხარულიძე აცხადებს, ისინი ჯერ გურიის სამხარეო პოლიციის მთავარი სამართველო შენობაში მიიყვანეს, შემდეგ კი ბათუმში დაკითხვის მიზნით გადაიყვანეს. დაკავებულების განცხადებით სამართალდამცველები მათ აიძულებდნენ ეღიარებინათ, რომ კომპანიის თანამშრომლები მათ მოსყიდვას ცდილობდნენ. ვინ დაგიმონტაჟებდა და ვინ რამდენი წლის იქნებოდა და თუ იცნობთ ახლა რომ ნახოთ ის ადამიანი მართლაც ვერ ვიცნობ, რა ვიცი ახლა მე რა ვიცი. შეკრულება მოგთხოვის, რომელიც გრობა. კი, კი, კი. ხო შეკრულება, კი. ეს დაიტოვეს თუ თან გამოგა? არა, გომატანეს, მე იგი 11 საათი იყო, ახლა აქედან როწევე. აქან იგი ვიარეთ პოლიციაში და მე. და თქვენი წამარწო წაგიყვანეთ თუ თქვენთან ერთად კიდე სხვა წამოიყვანეს დაკითხვა? ხო, აგერ იყო მეზობელი იყო. გორის უნივერსალური ორთაბრძოლების ნაკრების მწვრთნელმა თანამდებობა დატოვა ვლადიმერ ჯანეზაშვილი სამსახურიდან წამოსვლის მიზეზი ხელისუფლების მხრიდან ზეწოლას და მუქარას ასახელებს. მწვრთნელი 4 წლის განმავლობაში ბიძინა ივანიშვილის ფონდიდან გარკვეულ დახმარებას იღებდა და იგი ქართული ოცნების წევრია. ჯანეზაშვილი ასევე ამბობს, რომ მისი რამდენიმე აღზრდილი შინაგან საქმეთა სამინისტრომ გადაიბირა და ისინი ახლა კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტში მუშაობენ. სპორტსმენები ამჟამად ღია ცის ქვეშ ვარჯიშობენ, რადგან სპორტსროლის ფართი სარგებლობის საშუალება აღარ არის. Продолжение следует... წლების მანძილზე დაკმაგდარბაში მოვაწეოდი მარტო მე ჩემი მოსწავლეებით. მე ეს დარბაზი გარემონდა და გაიხსნა ხელჩართული ორთაბრძოლის ფედერაცია და კლუბი, სადაც მონაწილეობდნენ ძალოღონის სტრუქტურის თაოსნობით გაკეთდეს ყველაფერი. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრმა გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ვებგვერდზე იმ პირის სახელი და გვარი ამოიკითხა, რომელიც სოფელ მერეთში 26 ივნის კოალიცია ქართული ოცნების წევრს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერ მოპირვეებთან ერთად ურყამდა. ეს ახლაც გიორგი მაისურაძე, ზედმეტსახელად რიჟა, ჩხუბში მაისურაძის მონაწილეობის ამსახველი ფოტომასალა ვიდეო კადრების მეშვეობით გავრცელდა. გიორგი მაისურაძე გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ვებგვერდზე მოხსენიებულია, როგორც საკრებულოს აპარატის მთავარი სპეციალისტი. შეგახსენებთ, გორში სოფელ მერეთში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერების ვიზიტ დაპირისპირება და შეხლა შემოხლა მოხდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო დღემდე კატეგორიულად უარყოფს ინციდენტში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების მონაწილეობას. კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პარტიებს ანგარიშების შესაძლოა 4 ივლისს დაუყადაღონ. სწორედ ამ დღეს ეწურებათ პარტიებს ჯარიმის გადახდის ვადა, რომელიც მათ კონტროლის პალატის ოქმის საფუძველზე საქალაქო სასამართლომ დააკისრა. სააპელაციო სასამართლომ ეს გადაწყვეტილება დღეს ძალაში დატოვა. კონტროლის პალატის დასკვნის მიხედვით შეპესე მენეჯმენტ სერვისმა საკუთარი სახსრები დაიქირავა და 4716614 ლარის სარემონტო სამუშაოები ჩაატარა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში არსებულ კოალიცია ქართული ოცნების საოფისე ფართებში. კონტროლის პალატის ხოვნის საფუძველზე სასამართლომ უკანონოდ შეპესა მენეჯმენტ სერვისის მიერ პოლიტიკური სუბიექტების სასარგებლოდ განხორციელებული უსასყიდლო მომსახურება. ჩვენ ძალიან მყარი არგუმენტები გქონდა იმისათვის, რომ სააპელაციო სასამართლოს გაეოქმებინა პირველ ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება, მიუთითეთ რა იმ გარემოებაზე, რომ საქმეში არ არსებობდა მტკიცებულებები, რომლებიცაც შეიძლებოდა დადასტურებულიყო ის განცხადებები, რომლებსაც აკეთებდა კონტროლის პალატა, მაგრამ საქართველოში არ არსებობს დამოუკიდებელი სასამართლო.
ცხეთაში დაგეგმილ ქართული ოცნების არციამდე რამდენიმე დღით ადრე მცხეთის რაიონის სოფლებში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები სოფელ დადიან და მოსახლეობას ურჩევენ არციაზე არ წავიდნენ. მოსახლეობა ამბობს, რომ ჩინოვნიკები მათ აშანტაჟებენ და სოციალური დახმარების მოხსნით ემუქრებიან. დღეს ქართული ოცნების წევრები წეროვანის დასახლებაში მივიდნენ და დევნილ მოსახლეობას შეხვდნენ. Ambobeno, ცხოვრება აქვთ უკიდურესად მძიმე, მაგრამ რომ გამოვიდნენ, ხელისუფლება იმასაც აღარ დაეხმარება, რასაც ეხმარება. წარმოგიდგენიათ რა მდგომარეობა. ესე იგი, იმდენად არიან დაშინებულები და იმდენად ეშინიათ ამ ზონდერბრიგადების თუ ვინ ურეკავთ ხოლმე, მაგათ გვირეკავენ ხო ხშირად თუ ამბობენ. მე ვთქვი ოჯახში, რომ დღეს მიტინგზე წავიდეთ მეთქი ეკლესიასთან და ჩემი მეუღლე იყო ბიჟაზე კაცებთან. გასული და იქ რო შემოვიდა იქიდან თქვა რომ ეგრე იძახიან რომ ვინც მიტინგებზე გავა კოტეჯებს წაართმევენო. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება ხვალ მცხეთაში ქართული ოცნების არციის მიმდინარეობას დააკვირდება. ისინი მონიტორინგს რა უწევენ არციის ორგანიზებას და მოქალაქეების მობილიზება გადაადგილებას. საია და სამართლიანი არჩევნები იმედოვნებენ, რომ არცია მშვიდობიან გარემოში ჩატარდება. სახელმწიფო ორგანოების მიერ უზრუნველყოფილი იქნება შეკრებებისა და მანიფესტაციების კანონმდებლობით დადგენილი გარანტიები. ხვალედალ არციას 15 მონიტორი დააკვირდება არასამთავრობო ორგანიზაციები დასკვნას იურისის შუა რიცხვებში გამოაქვეყნებენ. ხვალ აკვირდებით აქციას. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია აკვირდება აქციის მიმდინარეობას. ჩვენ აღნიშნული განვახორციელეთ 27 მაისს თბილისში, ასევე ქუთაისშიც და ოზურგეთშიც. ჩვენი მიზანია დავაკვირდეთ ჩვენ აქციის მიმდინარეობას, რამდენად კანონმდებლობის დაცვით ჩაივლის ეს აქცია, რამდენად მოხდება აქციის მონაწილეების მიმართ კანონმდებლობის დარღვევა, ან თუნდაც მონაწილეების მხრიდან კანონმდებლობის დარღვევა. ხვალინდელ აქციასთან ჩვენ დავაკვირდებით აღნიშნული მონიტორინგის ფარგლებში. ჩვენ ქვეყოლებათ 15-მდე დამკვირვებელი, რომელიც როგორც უშუალოდ ცხეთაში მიმდინარე აქციას დააკვირდება, ასევე გარშემო მყოფი მუნიციპალიტეტებიდან საზოგადოების მოძრაობას და გადაადგილების პროცესს. UEFA სუპერთასი 2015 წელს თბილისში ჩატარდება. კიევში გამართულ UEFA-ს აღმასკომის ხდომაზე ეს ინფორმაცია გენერალურმა მდივანმა ჯანი ინფანტინომ ოფიციალურად დაადასტურა. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციამ UEFA-ში განაცხადი დაახლოებით წელიწადნახევრის წინ შეიტანა და დღეს თანხმობა მიიღო. ქართული დელეგაცია კიევში შეხვედრებს აგრძელებს. დეტალური ინფორმაცია თბილისში დაბრუნების შემდეგ გახდება ცნობილი. სუპერთასის ფარგლებში ერთი მატჩი იმართება ჩემპიონთა ლიგისა და ევროპის ლიგის გამარჯვებულებს შორის. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თბილისი 2015 წლის აგვისტოში ორ ევროპულ სუპერკლუბს უმასპინძლებს. მე ვფიქრობ, ჩვენ ძადვიქნებით იმ პერიოდისთვის, რომ ერთ-ერთი ლამაზი ფინალი გამოვიდეს და კარგად ორგანიზებული ფინალი გამოვიდეს. წელიწადზე მეტი არის, რაც ჩვენ მოლაპარაკებს ვაწარმოებს სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლებთან, დელეგატებთან, UEFA-სთან და საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება იქნა მიღებული ჩვენი დედაქალაქის სასარგებლოდ. სამადრელოში სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს. სპეციალური ჯგუფები ზარალის დადგენაზე მუშაობენ. 28 ივნის ღამით გადაუღებელმა წვიმამ წალენჯიხაში სოფლები დააზარალა. მეწყერის შედეგად რამდენიმე ოჯახი გარე სამყაროს მოწყდა. მათი გამოყვანის პროცესი უკვე დასრულებულია. ჩამოშლილია გზები, წაღებულია ხიდები, დახოცილია შინაური ცხოველი და ფრინველი. 3000-მდე აბონენტი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. სრულად განადგურებულია სავარგულები და ვენახი. Ну, ჩამოსულია სპეციალისტები, გეოლოგები, სოფლის მეურნეობის სამინისტროს სპეციალისტები, ასევე ინფრასტრუქტურის სამინისტროს, რანაც ფინანსის პირველი მოადგილე გახლავთ და შესაბამისად მოიყვანა თავის სპეციალისტები. Ну, ეს ყველა სამსახურები ჩამოსულია იმის გამო, რომ შევისწავლოთ, როგორც გეოლოგიურად რამდენად შესაძლებელი აქვს ადამიანების შემდგომი ცხოვრება და რა უნდა გავაკეთოთ პერსპექტივაში. სინამდვილეში არანაირი იმედი არ მაქვს ამ ფერდობზე მეყურებას არ მინდა. ყო დარჩე. ეს ხუთი ოჯახი კატასტროფის ქვეშ ვარ სინამდვილეში. მე აქ ცხოვრებას ნამდვილად ვერ შევძლებ ნახო. მე ჩემი თხოვნა არის რამეა ცოტა რამე დამასახლონ და რა ვიცი ვიცხოვრო ნორმალურად ვიცხოვრო სადმე. გაუჩინარებული სეიფი ვანში მუნიციპალიტეტის გამგებლი სამუშაო ოთახიდან სხვა მნიშვნელოვან დოკუმენტაციასთან ერთად სეიფიც დაიკარგა. შემთხვევა გვიან ღამით მოხდა. ცნობილი არა იყო თუ არა ვინმე შენობაში დაცვის თანამშრომლის გარდა. მომხდარზე უკვე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. მომხდართან დაკავშირებით საკუთარი ვერსია აქვს ოპოზიციას. ქართული ოცნების ვანის შტაბში აცხადებენ, რომ ეს არის ვანის გამგებლის წინააღმდეგ დაგეგმილი პროვოკაცია. რაღაც მოსწავალ და მაგ
გუშინ ამით გამგებლის კაბინეტი გაძარცვეს გაიტანეს სეიფი თავის საბუთებთან ერთად და დაკავებული იყო გამინდელი დაცვის თანამშრომელი და შემდეგ გამოუშვეს ჯერჯერობით ეს ინფორმაცია მაქვს სააკაშვილის ჩამოსვლასთან დაკავშირებით სულორთან დაკავშირებით ძალიან უკმაყოფილო წარმოზანდა აქედან ადგილობრივ ხელისუფლებაზე ძალიან აწყნი და სავარაუდოდ რაღაცა პროვოკაციას აქვს ადგილი თქვენი ძიებთ ამ საქმეს თუ ვანის რაიონის სამართველო ანუ ვანის რაიონის სამართველო და გამოძიება დაწყებულია ვინმე არის თუ არა დაკავებული ან ამასთან დაკავშირებით მიმართეთ ჩვენს პრესას სამინისტროს პრესას ამერიკული თეატრი პეპელა დასავლეთ საქართველოსთვის კვლავ დიდი პრობლემაა. მავნებელი განსაკუთრებით მომრავლებულია რძის პირა სოფლებში. მოსახლეობა აცხადებს, რომ მავნებლებმა ხეები გაანადგურეს და უკვე საცხოვრებელ სახლებში ჩადიან. ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა შესაწამლი ნივთიერებები ბოთლებით დაარიდა, თუმცა როგორც მოსახლეობა აცხადებს, ქიმიური წამლობის ეს გზა არაეფექტურია. მავნებელი მოდებულია ყველაფერს, მათ შორის 5-6 მეტრიან ხეებს და ამ სიმაღლეზე ხელით შეწამლა შეუძლებელია. საჭიროა სოფლების ვერტმფრენით შეწამლა. ინფორმაცია ამის შესახებ ზვიად ჯინჭარაძე მეცხრე არხს ახალი პროექტის შენი ფოტორეპორტაჟის ფარგლებში მიაწოდა. მან თავისი სოფლის პრობლემის ამსახველი ფოტოები მეცხრე არხის ფეისბუქის გვერდზე ატვირთა. მარტო მე კი არ მაწუხებს, ეს აწუხებს თელსოფელს და აქეთ დასავლეთში ყველა. სახლში შემოდიან უბრალოდ წარმოუდგენელია ეს სიტუაცია და ზაფხულში გეგონება რომ გამხმარია ყველაფერი. თუ სცენარები თუ დაახმო ჩემი ზოში ძალიან ბევრი ხე არის მაგიდან გაფიჭებული. ციფობის პერიოდი თუ რაფი არ ვიცი, მაშინ თუ გაგიჟდებული, ჭასთა ვერ მივდიოდი, თუ კისაში მაწვიოდა, მოდი შამ სიტყვაზე. ვერტალიოტები წამლავდნენ და არასოდეს მე მატლი აქენი არ მინახია და ახლა აი 2-3 წელია გამწარებულ დღეში ვარ. ფოთში კაცაძის თურჩი 69 ნომერში მცხოვრები სამი ოჯახი ხელისუფლებას დაუყოვნებლივ დახმარებას თხოვს. სახლი, რომელშიც ისინი ცხოვრობენ, მთლიანად ამორტიზებულია და დანრევის საშიშროების წინაშე დგას. შენობას ფართობრივად არ გააჩნია სახურავი და იატაკი. კედლების დიდი ნაწილი კი ჩამოშლილია. ადგილობრივ თვითმართველობაში აცხადებენ, რომ იურიდიული საკითხების მოგვარებამდე ამ ოჯახების სხვა შენობაში გადაყვანა ვერ მოხერხდება. ძალიან ცუდი მდგომარეობა გაქვს, არც ერთ ოთახები არ გაქვს, ბოდიში და ტუალეტი არ გაქვს, წყალი არ გაქვს, სასაული დამტრო დამსრულია და როგორ უნდა ვიცხოვრო აფინაში, არ ვიცი, მე მობრძანდა და ნახო როგორ მდგომარეობაში ვარ და აგე. ასე დადია, რამდენი დადი ყველა კვირდება და ბოლოს აფერ შედეგი არ აქვს ჩვენ. მივმართე თბილისში, სააკაშვილის კანცელარიაში, სურათი მაქვს გადაღებული, პირადად გადავიღეთ, განცხადებასთან ერთად დავდებით, არა არაფერ. ბაქრაძესთან არ შევიტანეთ. გთხოვთ მეზობლების სახელით, აკაუნტი უბნის სახელით, რომ პირველ რიგში აუცილებლად სასწრაფოდ რაიმე დახმარება მიეცეთ ამათ, იმიტომ რომ ახლა რო ერთი ქარი ამოარდეს და ერთი წვიმა, ყოველ წუთში ფანჯიდან მიხედებით, ეს ხალხი ცოცხალია თუ არა. იურიდიული ფორმა მოსანახი რომ აი ამ ხალხს რამინაირად უშველოთ, იმიტომ რომ ზოგიერთზე არც გაფორმებულია ეს ბინები, ნაკიდი აქვს, მაგრამ საბუთი არ უჭირავთ ხელში და ახალი საცხოვრებელი ადგილიც არის მოსანახი და აი კომპლექსურად მუშაობთ აი ამ თემასთან დაკავშირებით. ფოთში მალთაყვის უბანში ორ კორპუსში მცხოვრები დევნილების სასმელი წყლის ხარისხს და ტარიფს აპროტესტებენ. მათი განცხადებით, ყოველდღიური მოხმარებისთვის მინისატომბის სადრურების მეშვეობით არტეზიულ წყალს მოიხმარენ, ტარიფს კი საერთოდ დადგენილი წესით იხდიან. ადგილობრივების სურვილია მათი კორპუსების წყლით მომარაგება ცენტრალური სისტემებიდან მოხდეს. ფოთის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის ლაშა ბერაიას განცხადებით, ამ საკითხთან დაკავშირებით მოლაპარაკება წყლის კომპანიასთან უკვე მიმდინარეობს. წყალი გვაქვს რაღაც საშინელება, წყალი არის რაღაც ზეთიანი, ზოგჯერ სალიარისუნი მოყვება, თანხას ვიხდით 55 თეთრს, ვერ გაარკვიეს ვის ეკუთნის, როგორ არის, რა არის, ხან გვაქვს, ხან არა გვაქვს ეს წყალიც. სოციკები აღენია, წყალი მოდის თუ არ მოდის და თუ არ მოდის უფრო მეტი უბედურებაა. მეც წერს სოციკები ასეთი სიტუაცია და თასმელი წყალი უბრალოდ უხარისხოა. მათი მტკიცებით ჩვენ ფიქრობთ, რომ აუცილებლად უნდა შემოწმდეს ლაბორატორიულად და იმ შემთხვევაში თუ დადასტურდება ეს, რომ მართლაც უხარისხოა და უვარდისია სასმელად, ამ შემთხვევაში ვალდებულება უნდა აიღოს მის გამოსასწორებლად, ვინც გააკეთა საერთოდ ეს ესე ვთქვათ სატომბი.
Etarchi Akhali Ekse Sakartvelos Jandatsvis Ministrma Zurab Jabereshvilma Kutaisis Sastrapo Dakhmarebis Tanamshomlobis David Gheorghelidzisa da Irma Saralidzis Tsinaagde Gankhortsielebuli Fizikuri Angarishtsorobis Partis Gamo Sheshpoteba Gamotkva. Misi Tsmit Daushobelia Nebismeri Adamianis Mimart Zaladoba da Fizikuri Angarishtsoreba. Kushin Kutaisis Sastrapo Samedicino Brigadis Ori Tanamshomeli Sastida Tsemes. Ჩვენ ვერ დაუშვებთ მედ პერსონალის, ექიმების, ექთნების მიმართ. ფიზიკურ ანგარიშსწორებას, ლანძღვაგინებას, დაუსაბუთებელ ბრალდებას. ბუნებრივია ჩვენი ყველა სახშფოთებას იწვევს ეს ფაქტი. Მაშასეს აზარელი შემთხვევა ქუთაისში გუშინ მოხდა. სასწრაფო სამედიცინო დახმარების თანამშრომლები გარდაცვლილი პაციენტის ახლობლებმა უმოწყალო ცემეს. შედეგად სასწრაფოს ექიმმა დავით გიორხელიძემ თვალი დაჭრა, მსუბუქადაა დაზიანებული ერთანი ირმა სარალიძე. მომხდარზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. რა გახდა ინციდენტის მიზეზი, დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Sastrapo samedicino dakhmarebis ekimi David Gheorghelidze mori gamozakhebaze 100-ianis 45 nomershi mivida. Ambobs rom adgilze misuls patsienti gardatsvlili dakhta, tumtsa gardatsvlilis ojakhis tsevreba patsientis siktilshi is daadanashaules da fizikurat gausordnen. Ekimma tsemis shedega tvali dakarga. Tu ar gaatsotskhobt im khalso da gaqlavt zeto da sul jigav jigavi tavigvanes mena chemi ektani mena sarasartulis. Sadats me shebetsade kalbatonebi tametsqnarebia. ის გამოც ვიღაცა ახალგაზრდაც მე ვინაის მომიქნია და მომხდა თვალში და სიდანაც ამომივარდა თვალი. ჭეჭელაშვილების ოჯახმა სასწრაფოს ბრიგადა 84 წლის ქალბატონის დასახმარებლად გამოიძახა. ნათესავები სამედიცინო ბრიგადის 45 წუთიან დაგვიანებაზე საუბრობენ და სამედიცინო პერსონალის ცემის ფაქტს უარყოფენ. 45 წუთი დააგვიანდა, შეგვიძლია დავაფიქსიროთ ეს. მცდარი ინფორმაცია იყო, რომ 8 წუთი, არანაირი 8 წუთი 45 წუთის განმავლობაში არ მოვიდა სასტრაფო. სასტრაფოს დაგვიანების შესახებ საუბრობენ 100-იანის 45-ში მცხოვრები გარდაცვლილის მეზობლები. მთელი ეზო შეკრებილი იყო, რომ გამოძახებულიყო სასტრაფო პირველი სახევაზე და სასტრაფო კიდე მერე ჩამოვედი არ იყო მოსული. 2:10 წუთი იყო, რომ მოვიდა სასტრაფო. სასტრაფო სამედიცინო დახმარების ქუთაისის ფილიალის მენეჯერი მაია რუხაძე იხსენებს, რომ 29 ივნის შეტყობინება ჩეჩელაშვილების ოჯახიდან 00:38-ზე შევიდა. პირველის 40 წუთზე ბრიგადა გავიდა დანიშნულების ადგილიდან და 8 წუთში უკვე მივედით ადრესატთან. მომხდარზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე, გამოძიება შინაგან საქმე და სამინისტროს იმერეთის მთავარის სამმართველო აწარმოებს. ეკოლოგიური სამართლის ცენტრი პროკურატურას მიმართავს მერის მიერ იპოდრომზე ხეების დაჩახვას ეკოლოგების სისხლის სამართლის დანაშაულის კვალიფიკაციას აძლევენ და დანაშაულების დაშჩას ითხოვენ. ცენტრის ინფორმაციით მერის ქმედება კონსტიტუციას, სისხლის სამართლის კოდექსს, პარლამენტისა და საკრებულოს გადაწყვეტილებებს ეწინააღმდეგება. ცენტრის ხელმძღვანელის ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით იპოდრომზე ხეების დაჩახვა შეპესე ინვესტ კაპიტალის ტერიტორიაზე მესაკუთრესთან შეუთანხმებლად განხორციელდა. მაისურებით გაამწვანე შენი ქვეყანა, გაჩეხეს ასობით ძირი წიწოვანი ნაწილი. ეს არის ყოველად გაუგონარი ფაქტი. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, 303 მუხლით გათვალისწინებული ქმედება, რომლითაც სამწლიანი თავისუფლების აღკვეთა გათვალისწინებული. ესე იგი, უნებართოდ საკუთრების უფლების შელახვით, სარეკრეაციო ზონის განადგურებით ჩაიდინეს ძალზე დიდი დანაშაული. კოალიცია ქართულმა ოცნებმა ბოლნისში კარდაკარის პროგრამა დაიწყო. პირველ ეტაპზე ტრენინგს 200-მდე კარდაკარის პროგრამის მონაწილე გაივლის. ტრენინგის შემდეგ ისინი ბოლნისის რაიონის ყველა უბან საარჩევნო სიის მიხედვით გადაამოწმებენ და ყველა ინფორმაციას კარდაკარის პასპორტში გადაიტანენ. ალტერნატიული კარდაკარი ბოლნისში 10 ივლისს დასრულდება, რის შემდეგ ინფორმაცია ცენტრალურ ბაზაში მოიყრის თავს. ძალიან აქტიურად სრულდება ეს პროგრამა. როგორც კი ტრენინგი დამთავრდება, იქნება გასვლა უბნებში და შევისწავლით იმ მდგომარეობას, რაც არსებობს. კარდაკარი, მიუხედავად იმისა, რომ დაგვიანებით გაიხსნა ბოლნისის ოფისი და დაგვიანებით დაიწყეთ პროცესები, ამის მიუხედავად ხვალიდან უკვე კარდაკარის დაწყება არის ბოლნისში შესაძლებელი. ეს იმ ფონზე ხდება, როდესაც ბოლნისი არის ძალიან გააქტიურებული და ძალიან დიდი მოლოდინით უყურებს ბიძინა ივანიშვილის მომავალ საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებას. ოქრონის წმინდა ღვთისმშობლის ხატი გორში ჩააბრძანეს. ღვთისმშობლის ხატი ჯერ ოქრონის მშენებარე ეკლესიაში, შემდეგ კი დორის საკათედრო ტაძარში გადააბრძანეს. ხატის ჩამობრძანებასთან დაკავშირებით დორის ქუჩებში საზეიმო მსვლელობა მოეწყო. ღვთისმშობლის ხატი გორში კიდევ რამდენიმე თვეს დარჩება. ღირსშესანიშნავი მოვლენა არის. ასლი არის შექმნილი ზუსტი
გავსებით დედანისა და მასში არის ჩაბზანებული უკვე რამოდენიმე სიწმინდე, ისევე როგორც დედაში, რომელიც 80 წმინდა ნაწილზე მეტ სიწმინდეს, ესე იგი თავის თავში მოიცავს. ყველა გვორელს ვულოცავ ქორში წმინდა ღვთისმშობლის ოქროს ხატის ჩამობრძანებას ვულოცავ ამ დღეს და ფარავდეთ უფალი ღვთისმშობელი ყველა მთელ საქართველოს ყველა. მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა შალვა ახალციხელის ხსენების დღეს აღნიშნავს ხსესწელთან დაკავშირებით წმინდანის სახელობის მშენებარე ტაძარში საზეიმო წირვალოცვა ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა თეოდორემ რადაიხადა. დღესვე ახალციხეში დაგეგმილია საერო დღესასწაული ახალციხობა, რომელიც ესტრადის მომღერლების კონცერტით დასრულდება. ეს იყო განსაკუთრებული ადამიანი, რომელიც იყო ერის მოღვაწე, საერო მოღვაწე და ამავე დროს თავდადებული თავისი სარწმუნოებისათვის და თავისი ქვეყნისათვის. მე ულოცავ ყველა ახალციხელს და სრულიად საქართველოს. ეს არის უდიდესი წმინდანის ხსენების დღე, რომელიც არის მთელი მესხეთის მფარველი. ულოცავ სრულიად საქართველოს და განსაკუთრებით ახალციხელს. საინფორმაციო სარგენტო როიტერი სირიის საზღვართან მობილიზებული თურქული მძიმე ტექნიკის პირველ ვიდეო კადრებს ავრცელებს. საარტილერიო დანადგარების სამხედრო ბაზაზეა დამონტაჟებული სირიელი მიამბოხეების განცხადებით სარაკეტო სისტემები ახლო რადიუსის მოქმედებისთვის არის გათვალისწინებული. დღესვე ინტერნეტით დამასკოში მიმდინარე ბრძოლის ამსახველი კადრები გავრცელდა მიამბოხეებსა და სამთავრობო ჯარებს შორის შეტაკებები ქვეყნის დედაქალაქში რამდენიმე დღეა გრძელდება. სირიის კრიზისის დაძლევის შესახებ მსჯელობდნენ დღეს შვეიცარიაში გარო სპეციალური წარმომადგენლის ტოფი ანანის ინიციატივით ჯენევაში საგარეო საქმეთა მინისტრები შეიტვირდნენ. ლიდერები სირიის კონფლიქტის პოლიტიკური რიზით მოგვარებას ცდილობენ. უშიშრობის საბჭოს მუდმივ წევრები საგარეო საქმეთა მინისტრებთან ერთად შეხვედრას თურქეთის და არაბთა ლიგის წარმომადგენლები დაესწრნენ. კონფლიქტის დაწყებიდან დღემდე 15000-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა, ძალადობა აუცილებლად უნდა შეჩერდეს და პოლიტიკური ცვლილება მოხდეს. ბატონ მანანმა პრაქტიკული წინადადებები წარადგინა. იმედია ეს გეგმა მხარდაჭერას მოიპოვებ. მოჰამედ მურსიმ პრეზიდენტის თანამდებობა ოფიციალურად დაიკავა. მუსლიმანი ძმების ლიდერმა საპრეზიდენტო ფიცი ეგვიპტის საკონსტიტუციო სასამართლოში დადო. მურსი ეგვიპტის პირველი პრეზიდენტია, რომელიც თავისუფალი გზით აირჩიეს. 2011 წლის რევოლუციამდე ეგვიპტეს 30 წელი ჰოსნი მუბარაქი მართავდა. ირანის წინააღმდეგ რამდენიმე საათში ევროკავშირის ემბარგო ამოქმედდება. ახალი სანქციების დაწესებით ევროპა და შეერთებული შტატები თეირანის ბირთვული ამბიციების შეჩერებას ცდილობენ. ირანის ხელისუფლების განცხადებით პროგრამა მხოლოდ მშვიდობიანი მიზნებისთვის შეიქმნა, მაგრამ დასავლეთში ეჭვიართ, რომ თეირანი ბირთვული იარაღს ამზადებს. სანქციების გამო წელს ირანული ნავთობის იმპორტი 40%-ით შემცირდა. ბარაკ ობამა კოლორადოში პრეზიდენტმა ხანძრის შედეგად განადგურებული ადრილები მოინახულა და სტიქიის ზონაში მცხოვრებ ამერიკელებს მიმართა. მან ხალხს მოუწოდა თავიანთი წვლილი შეიტანონ აღდგენით სამუშაოებში. პრეზიდენტის გადაწყვეტილებით დაზარალებულ შტატს ფედერალური ბიუჯეტიდან დააფინანსებენ. კოლორადოში ხანძარი ერთ კვირაზე მეტია მძვინვარებს ცეცხლმა 7000-მდე ჰექტარი ტყის ფართობი გაანადგურა. სტიქიის გამო 35000-ზე მეტი ადამიანის ევაკუაცია მოხდა. Firefighters are working 18 hours. მეხანძრეები დღეში 18 საათს მუშაობენ იმისთვის, რომ ცეცხლის გაკონტროლება შეძლონ. მინდა მათ მადლობა გადაუხადო. მთელი ამერიკა თქვენს გვერდით არის. ხანძარი კოლორადოში, ტორნადო ალაბამასა თუ მისურიში, წყალდიდობა ან ქარიშხალი ფლორიდაში. ეს ყველაფერი ამერიკაში ხდება. ხედავთ, რომ ჩვენი მოქალაქეები გასაჭირში არიან და ჩვენ ვერთიანდებით, როგორც ერთი ამერიკული ოჯახი, როგორც ერთი საზოგადოება. თქვენ ხედავთ ამ სულის სიძლიერეს კოლორადო სპრინგში. ხალხი ერთად მუშაობს. შეერთებულ შტატებში 4 მილიონი ადამიანი ელექტროენერგიის გარეშე დარჩა. ინდიანას, ოჰაიოსა და დასავლეთ ვირჯინიის შტატებში ძლიერმა წვიმამ და ჭექა-ქუხილმა ელექტროსისტემა მწყობრიდან გამოიყვანა. უამინდობის გამო გაჩერებულია ვაშინგტონის მეტროპოლიტენის რამდენიმე სადგური. ძვიმის გარდა ატლანტის ოკეანისპირა შტატებს ქარიშხალმაც გადაუარა. ქარიშის ჯერა საათში 127 კილომეტრია. ეს იყო ბოლო ინფორმაცია დღის მთავარი თემებით. ეთერში 9 საათზე დავრუნდებით. დაგვალოდეთ.